ჩემი პატარა ძმა, ჩემი გიორგუნა წავიდა ცოტა ხნის წინ, აპრილში. 27 აპრილს აღდგომის კვირა იყო და არ ვიცი რა როგორ ვილაპარაკო ამ თემაზე მართლა არ ვიცი და ხო, აი წეღან რო დამის ვიკითხო სრულყოფილებისთვის მაკლია და სულ დამაკლდება, ანუ სრულყოფილი ესე მაგ თვალსაზრისით ვერასდროს ვეღარ ვიქნები. მაგრამ რა ვიცი, მეც და ჩემი ოჯახიც ვსწავლობთ როგორ ვიცხოვროთ და კიდე იმის თქმა მინდოდა მანამდე, რომ აი ეხა უფრო მეტად ვალდებულად ვთვლი თავს. კი არა, ვალდებულად არა, უფრო ვგრძნობ, რომ ეგრე უნდა იყოს, რომ მე ვაგრძელებ ცხოვრებას ჩემი გიოსთვის და ჩემი გიოს სულისთვის და რაც კი კარგ საქმეს გავაკეთებ, საერთოდ ეს იქნება სიმღერა თუ სიკეთე თუ ვინმეს დახმარება თუ ჩემი გამოჩენა თუ ჩემი რამის შექმნა საერთოდ ამ სამყაროში დადებით ყველაფერი გიოს სახელზე და გიოსთვის და გიოს სულისთვის. ყველაფერი ეძღვნება ჩემი ცხოვრება ბოლომდე ეძღვნება გიოს. ეს მოულოდნელი შემთხვევა იყო სრულიად? უბრალოდ? კი, მოულოდნელი იყო. აი. ვიზიარებ შენი და შენი ოჯახის მწუხარებას. ამ თემას ბევრს აღარ გავაგრძელოთ, ხო, არ გვინდა. მესმის, რომ ძალიან მძიმე.